Христиан-демократების ლიდერი, ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრ დევიდ კემერონს შეხვდა. ორმხრივ შეხვედრაზე გიორგი თარგამაძე მას საქართველოში მიმდინარე პოლიტიკური მოვლენები გააცნო და დემოკრატიის განვითარების და მრავალპარტიული პოლიტიკური გარემოს ჩამოყალიბების პერსპექტივაზე ისაუბრა. თარგამაძის განცხადებით პრემიერისგან დაპირება მიიღო, რომ ევროკავშირი საქართველოს ახალი ხელისუფლების მოქმედებას ყურადღებით მიადევნებს თვალს და დემოკრატიული პროცესების მხარდაჭერას კიდევ უფრო აქტიურად გააგრძელებს. Британ консерваторებს და ქართულ ქრისტიან-დემოკრატებს უპირველეს ყოვლისა გვაქვს საერთო ღირებულებები და ამავე დროს გვაქვს საერთო ინტერესები. Потом Дэвид Камеронთან საუბრის დროს მე მივიღე დაპირება, რომ ბრიტანეთი ძალიან აქტიურად დააგვირდება საქართველოში მრავალპარტიული დემოკრატიის განვითარების პროცესს. ეს ბრიტანეთისთვის და მთელი ევროპისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი.